ეს ფილმი ხო გაქვთ ნანახი ჰაკსოუს გმირი რა, თუ არ გაქვთ ნანახი რაღაც უცდით, აუცილებლად უყურეთ, ძალიან მაგარი ფილმი, აი ძალიან. მთავარ გმირს დაჭრილი ჯარისკაცები გამოყავს ბრძოლის ველიდან რა და აი ძალიან მოგეწონებათ რა. მათთან ხდება ეს ფილმებში რა. იქ სცენარისტი წერს და გეუბნებით სასწაულიერის შვილები ვარ, ჩვენთან ხდება და მოხდა ეს რეალობაში რა, ნახჩი მოხდა. ბატონმა ახმეტამ აგვისტოს ომის დროს გამოიყვანა ხუთი დაჭრილი ჯარისკაცი, თან ისეთი ადგილიდან იქ გარშემო სულ კაზაკები იყვნენ და სულ რუსის ჯარი იდგა. სიცოცხლეს წირავდა ხო იქ შესვლით, მაგრამ ამაზე აღარც უფიქრია რა. ადგილობრივი მოსახლე იყო და იცოდა ადგილი რა, როგორ უნდა შესულიყო. და აი მოაყოლეთ, მოусმინეთ ჯარისკაცების მოყოლეს, უკვე იმედი აღარ ქონდა, მკვდარი გვეგონა ჩვენი თავიო და ამ დროს გამოჩნდა ბატონი ახმეტაო რა. თითო კაცს ესე გამოყავდა, ცოტა შედარებით სამშვიდობო ადგილას მოასვენებდა და მერე უკვე ღამე ბრუნდებოდა და ღამე მიყავდა ხოლმე და ესე გაიყვანა ხუთი ჯარისკაცი სამშვიდობოს რა. ეხლა ეს გმირი არ არის ეს კაცი. სიცოცხლეში არ უნდა დავაფასოთ, ყველამ არ უნდა ვიცოდეთ ვინ არის? ხო? ამიტომ განა ჩვენ რო ვიცით ხოლმე ჯვარიწერი 100 წლის მერე რო გარდაიცვლება, მერე უნდა დავაფასოთ. ეხლავე სიცოცხლეში დავაფასოთ და მოუაროთ, ხო? მეტი გმირობა რა გინდათ, ხუთი კაცის სიცოცხლე იხსნა. ხუთი ქართველი ჯარისკაცის სიცოცხლე იხსნა. მაგას ვენაცვალე გულში, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით და ინტერვიუს ჩავწერ და მინდა რომ ყველამ გაგიცნოს ბატონო ახმეტა რა.